Diğerine bir şey. Ham hazırladığı başta, Max Planck hazırladığı başta. Bir tane şu not. Da Res, Gretchen Taşoğlu'na adım kendimizde Morris'ine Lepsia Hacar o Lepsia, informatiya İmkülerde Lepsia Bin takipçede önemli Kapan Ak'tan ve Sandalı Sikteme zahmet ayırlarım Sikteme abone çeyre kola ve Mokule Şesavali Kuramez davarı Orada başı bir daha böyle Ümitlet çabucu sakın tadım durur Çok Adam olma şarkı Mikrofonu yararak sakın Thema. Sitzungsfreiheit Garische, das war so als Ariande. Magna Bushi, oder das hat Lanza, der bin Lexias. Wie bin ich darum? Zahle nicht nur an Ikne, wo da war er in Media Res, an Schini der Name ist. Es Mohol, das für mich ein bisschen Aramet. Abo oder Kassatzwissen. Ich bin darum. Dazu eine Bulli, warum? Auditorius, um etwas sowas. Italien, Anam kapiuc anot genak, čo je rastu agenda. Ale mi to prvá, čo je rapad zalien zino. Ale mi to poveľa tavu sa skrepe samitom, zalien znevia, is kredabili si agicina drogorc auditoria, som lic, ako je načno bíria polia, čo je na čo je sa prvnáči. A mi to, na to spodero raz, a mes na is, drogor, rana ira tu agenda, čo ma sa tu agenda. Tato mu ak ik, sa da tu ak echla, ასევე გამეცა პასუხი ჩემი ნათმოსაობის უმეტესი ნაწილისათვის ვაჟაში. და ჩემი მეგობარი სამა გიგნატის კითხვაზე, რატო ხარჯავს სიცოცხლეს ჭიებთან ჭიების წვალებით. მე მგონი ეს მნიშვნელოვანი კითხვაა, რომელიც გასაგებია. Ոգրոմ ուշեշին դեպիտ սլայդերիս հաղոդենովիտ, առավիտա դետալևշ մի ավապիրով, ձալիան դետալևշ չազրոմաց, մի դոմոմ ես ալբաց կարդում է պրոտութի երտովաս, չվեց առոտրոմ խոլոտ թուտեղոլի սլայդի դեն ինֆորմացիա გამოვიდანოთ და ამის თანდათან წავიდეთ წინდა ეს იყოს ესე გერეწოდებული წყალი ნარატივი ანუ თხრობა საიდან დაიწყეთ და წარმოვიდეთ თუ დაგჭება დრო მოგიყვებით იმასაც რაც ჯერ არის გამოგონებული და რამდენად კონკრეტულად ჩემთვისაც ძალიან საინტერესოა ალბათ ყველისთვის საინტერესოა მაგრამ მოდით ნახოთ რამდენი დრო გექნება და რამდენი საინტერესოა კარგი Մե դավից խոպի միտրում մեծնեմ այդ կոնդար ամդեն մեզ սիտոցում։ Դա երդեր սիտոցում մենք որ մեր որ սիտոցում է իմոմ, չեր կավար ինդերես իրկոմ մեմբրանի սագերբում է։ Մեկ անսագությում է Միրի ասոտված, չէ միսից ասոտված մաշին իմով խոլեստերը։ Նոմելից, ռոգործ
ჩარიჩი, მეც არ ვიცოდი სხვათა შორის, როს არ ვიყავი ჩვენ ძალიან ცნობიერებული. ნემატოდების ცხოვრების ციკლში. აღმოჩნდა, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროცესი. ეხლა, ამიტომ მინდა 1-2 წუთი დავხატო სელეგანსის ცხოვრების ციკლის ახსნას. როდესაც ჰერმაფროდიტი გადადის ლარვა F-ში 2 3 4 ასე შემდეგ რომელიც რომელთა შორის განსხვავება არის კუტიკული ფოშორება ანუ კანესული არის განგური და ეს ციკლი მიდის იმ დროს როდესაც საჭმელი ცოტა და ხალბათობა, ანუ მაგაზე ნიუა, იწყება გადასვლა L1-ისა და 2-ის, ეგრეთ წოდებულ დაუა, ანუ მარადიულ ლარვაში. ეს ლარვა არის ძალიან საინტერესო თავისთავად, იმიტომ რომ ბიოქიმიურად ეს ერთი გამოიყურება ასე, თუ შევადარებ L-ის ლარვას, ეს დაუა ლარვა. და რატომ არის პირველი სწორესა ის მას დახშული აქვს პირის ღრუ და ის არ ჭამს. გარდა ამისა, მისი კუტიკულა არის უაღრესად მდგრადი თითქმის ყველა ასე ვთქვათ ნიუტრინებისა, რაც ჩვენ ასე ვთქვათ ყველაზე გამოვცანდა. მაგალითად, ბიოქიმიკოსები ძალები ბევრი ამ აუდიტორიაში ავიღოთ 1%-იანი SDS დეტერგენტი ჩავდოთ დაუერი არ ეს მოლარული სწავჯავა არაფერი არ მოვა და ასე შემდეგ. და გარდა ამისა, რაც თავარია და რომელიც არის გამოყენებული ძალიან ბევრ ასე ვთქვათ კვლევებში, რომელიც სიცოცხლის სამძლეობაზე არის დაკავშირებული, ის რომ დაუერ ლარვა შეუძლია დაახლოებით 6-დან 8 თვემდე სიცოცხლეს. იმ დროს, როდესაც როგორ გითხარით, უბრალო გამრავლებადი ჭია სამი დღე ჭირდება ასე ვთქვათ ელემპიონიდან ჰერმაფროდიტთან და შემდეგ დაახლოებით 20 წლის მერე ის იყურება. როდესაც დავარდნარვა შეუძლია ეს უამრავი დრო შეთქვერ გადაიტანოს. ეს ამას გასამრავლებელი ძალიან დიდი ბიოლოგიური ფუნდამენტალური პრობლემაა. როგორ ხდება ეს ამის შენარჩუნება ასე ვთქვათ ამ სიცოცხლის უნარები და სხვა შორის მეორე ნაწილი შედის ჩემი პრობისა და სწორედ იმაზე, თუ როგორ ხდება დაუარის მიერ აი ამ ექსტრემალური სიტუაციების გადაწყვეტა. დაუარის შესწავლას კიდევ არ ძალიან დიდი მეორე ფუნდამენტალური აღმოჩნდა, რომ დაუარი არის ერთადერთი ფორმა, რომლის საშუალებითაც ნემატოდა იცვლის მასპინძელს და საერთოდ გადადის ერთი ადგილიდან მეორეს. რას ნიშნავს? რომ საერთოდ ძალიან ბევრი დაავადება, რომელიც არის დამყარებული ნემატოდების მოჩვენს. ეს ყოველთვის კარგი არ არის, ჩვენ აღმოვხარით აი აქ ნემატოდების ის არ აქვია გავრცელება, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ესეც არ არის კარგი, იმიტომ რომ ნემატოდების ეს ფუნქციები და ამას ალბათ ძალიან კარა გაიგებს როგორ სამწერლებში იმაზე, რომ შეიძლება ნემატოდები სწორედ ისე უნდა შევიყვანო ჩვენ ორგანიზმში. მაგრამ ესე კარგი ნემატოდა. ამ შემთხვევაში ჩვეულებარო ისეთ საშინაო დაავადებებს როგორიც არის სპილოს დაავადება, river blindness, ანუ დინარის სიბრმავე და ასე შემდეგ უამრავი დაავადება, რომელიც არის გამოწვეული ნემატოდების ჩანერგვით ჩვენს და სხვა და ერთადერთი ვიმეორებ გადამტანი არის
Tower. Anu magalit, ayam shen kosh. Ko, bens, devin, ko, function of all, bens, tawa devu, adamians, misgan, muaxisklitan, igreso de micropilari, anu embryone. Es embryone, ovosh, kada dien towerchi, da rodesas, igivem devri, buk bens, Chendogam Adamians and Tolls machine is tower shedish pen organism. Limpuri Kwanza bit and it's I am Sasha Sazaga, Tawa de Bates, the Swatcher, did the problem, Matarovit, Otrasiatas, Katsia, Shepasabit, Romasas, Romanizaris, Matarabelli, I am Ucherias, Romanizaris, Gamuzoi, Spilos Tawadis. Sabet Nero, Poland, Donitari, Roa Project, Matla, Awad. Sometimes trends that swell mass, shadow, and the top of the robots, they are another is regulated. The robots are coming in hard. It's like a cholesterol. You should know the robots have a cholesterol here. I said it's usually very usual one in service as a part of the integration. Then, Sabernier, the Roman Romantics are partially the Awari Shekna, and Eric, all to the Awari. That is Mutanta Vista, Matthias, the beginners, Sashwale, Takashi, and Telly is Sa, genetic, Romantics, Crypto Boda, Ert Genza, almost as we are Daft Tormes, as Daft Torma, the Amosta, Aris, Birchi, Hormonal Receptor. Namas, Gilapir, Asotras. Watch when I run. I'll not change the macro. There are only parts that are only much better. I am. That's the movie. I am momented then. Cadot's with it. Yes. Sterolly. I'm sterolly. She didn't pick it. The old one that is so active, which I'm able to start. I'm not the best. After I leave, or Deva, sterolly is methyl Deva. Sisatus, as I said, I am not sure what I am. Shobiarovis, Satinam, the go, Abdes, Mimsi, Pirals, Horeba, Shesima, Sterolis, Specialist, Romans, Gamo, Tahro, Victoria, Sunday, Sterolis, Padaswa, Objective, Man, Chetani, Wetter, the Machuga, as Ted Tausi, Laboratoria, Library, Romelimats, as a part. As I know, Agatas, Lopenoli, Agatis, Marcel, Vesico, Tauri, that's my journey. As this now, some trade works, Sashua Leva,
ეხლა გამოვიკრიბეთ იდენტიფიკაცია გავუკეთოთ იმ მოლეკულას, რომელიც არის საჭირო, რომელიც წარმოიქმნება ქოლესტერინისაგან, მაგრამ არ არის სულთანი. ამის გამო გადავწყვიტე ესეთი უბრალო ესეი აკეთებ, რომელიც არის რომ ჩვენ ვიღებთ ემბრიონებს, ანუ ვერცხლს, დებთ ლოფენოლიან ლოფენოლ შემცველ კულტურაში და გვაქვს 100%-იანი დაუვერლაპი. ამ დროს ვიღებთ ჩიის ექსტრაქტს, ანუ ნორმალურ ჩიის ექსტრაქტს. უმატებთ აი ამ კულტურას და ვნახავთ გადარჩება რომელიმე, გახდება რომელიმე ასე ვთქვათ გამრავლებადი. და უკვე პირველი ექსპერიმენტებში ვნახავთ, რომ სინამდვილეში შეიძლება აი ამ ექსტრაქტის ფრაქციონირება და რაღაც აქტიურობის მოცემა. ანუ მაგალითად გასაკურველია ძალიან ტრივიალური იქნებოდა თუ ქოლესტერინი შეცვლის ქოლესტერინს, ეს არ შეიძლება. ამიტომ უნდა ექსტრაქტი უნდა გასაკურველია. აი უკვე აქ შედავთ, რომ იქ იმ ადგილას, სადაც ქოლესტერინი საერთოდ არ შეიძლება იყოს ამ LCMS-ის LCMS-ში, ჩვენ ხედავთ ძალიან დიდ აქტივობას. ანუ ეს არის ის, რასაც ჩვენ დავაკეთეთ გამრავალი. ანუ ჩვენ ეს გესმით გამრავალი, როგორც შეიძლება, მაგრამ ეს არის პროდუქტი. ესე იგი ის, რაც რასაც მიყავს, ესე იგი ჭია გამრავალი. ეს ნაცნობი, რომ როგორც გითხარით, ეს დამთხოვ 12 განაგებს ამ თელ განაგებს ამ თელ პროცესს. და როდესაც არის გამრავალი და დაკავშირებული მასთან, მაშინ ჩვენ აქვს გამრავლება. როდესაც გამრავალი არ არის, მაშინ ჭია მიდის და ხდება დაუვება. აღმოჩნდა, რომ ეს მართლა ფუნდამენტალური რაღაცაა, რატომ? იმიტომ, რომ უმეტეს ჭიების მსოფლიოში, გარდა თავისუფლად ცხოვრები ჭიების, საერთოდ გამრავალს არ ასინთესებენ, თუ რაღაცა სპეციალური სიგნალი არ მოხვდება. ესე იგი, ისინი პირდაპირ შევიან ამ დაუვერში და ამიტომაც არ ხდება, რომ ისინი რჩებიან ასე ვთქვათ იმ ექსტრემალურ პირობებს, რომელიც არსებობს ჩვენთვის. გასაკვირველია, ერთია LCMS-ი, უნდა გადავაჭყვიტა ეს პრობლემა, როგორ გავასუფთავებთ ამ ნივთიერებას. ეს იგივე ფენომენი ქრომატოგრაფია, რადიოაქტიური ქოლესტერინი, რომელიც აქ არის, და ნუ ვიცით, რომ ეს არის გამავალი, მაგრამ მიკოსები დარბაში დამეთანხმებით, რომ აი ამ ფაქტისთან სტრუქტურის მიღება არის უაღრესად ძალიან დიდი და ძნელი პროცესი. ასუფთავება, ასპექტრომეტრია, NMR-ი. მაგრამ რასაკვირველი ამას უნდა დიდი რაოდენობით ქორჭიები, ასევე, მაგრამ ჩემთან საუბედუროდ იმ მომენტში ეს პროექტი ერთ იტალიას ძალიან მოაწვლილი იყო, მაგრამ მეორე ჯგუფს, რომელიც ჩვენთან იყო კონკურენციაში, იქ ორი ჩინელი მუშაობდა, მაგრამ მათმა გვაჭურებს რა. ყოველ შემთხვევაში ჩვენს გამოაყენებდა მათ, მათაც ეგრეთ წოდებული სისტემა, მათ გამოაყენეს ფორმულა აი ამ დაფაქრონული შავის, რაც მათმა დააკვეს. ეს არის ქოლესტერინი, რომელსაც კეტონი აქვს ჰიდროქსილის მაგივრად და აქ არის კარბოქსილის შავა. და ეს არის დაფაქრონული შავა და გამრავალი. მე ნახევარი ის, ვისაც გამრავალის გამოთმა შეუძლია, ის ახმოს ამას გამრავალს, იმას, ვისაც არ შეუძლია, არ ჩვენ დაფაქრონის შავას. ამიტომ ჩვენ სამაროდორე ეს, ვისაც ვინც უფრო აღმოსავლეთიდან იმას შეუძლია, ვისაც ვინც უფრო დასავლეთიდან ის დაფაქრონის თამაზებს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში კომპლეტ ერთი სიტყვით, რაღაც 2005-2006-ში ჩვენ შევძელით იმ ნივთიერების გამოყოფა, რომელიც განაგებს აი ამ მშვიდობის პროცესს. შემდეგ გასაკვირი დაიწყო კვლევა. ეს მხოლოდ სიერდაგანშია თუ სხვა რემატოლოგი? არა, ძალიან ბევრ სხვა რემატოლოგებშიც. დაახლოებით ეხლა ვიცით, რომ დაახლოებით 20-30 სახეობა ხმარობს ზუსტად იგივე მოლეკულას, რომ შეინარჩუნოს ეს დაავადების მაგრამ როგორც ყველაფერი ცხოვრებაში აღმოჩნდა, რომ ეს ძალიან რთული პროცესია.
აქტუალურ ნაწილი ამისა ჩვენ რაც გამოვაყენებთ დევოციაში რომელიც განაგებს ასე ვთქვათ აი ამ პროცესს თავის მეთილირების დემეთილირები კიდოსილის შესვლა კეტონ სულ ყველა ენზიმს აქ ძალიან დიდი მნიშვნელობა და ბოლოს ეს არის რეგულაცია ისე რომ აი ამ გავარეს გარკვეულ უფრო მეტიც აღმოჩნდა ეს ყველაფერს ამ ყველაფერს კიდევ ერთი საფეხური აქვს რომელიც რეგულაცია ეს არის ეგრეთ წოდებული მეტაბოლური მეტაბოლური რეგულაცია, რომელიც ეს დროულობის ნიშნავს, რომ მთელი ამ პროცესის ერთ-ერთი მარეგულირებელი არის ნაშე წოდების მეტაბოლიზმი, რომელიც იკრებება ნერვის და ის ალბათ ეს გამნიშვნელოვანი მოლეკულა, რომელიც განაგებს მთელ ასიმილაციას და რომელიც ასე ვთქვათ თუ არ არის ის დაახდება და ასე შემდეგ. ყოველ შემთხვევაში ეს მოლეკულა განაგებს თუ ნაჩინარია pH-ის ზონა ექსელმა მაშინ აფტერ კონს ჯავა ან გამრავალი იზრდება ექსელმა და მაშინ ასე ვთქვათ ხდება კარგი. აი აქ მინდა პატარა პაუზა გავაკეთოთ გაგებით რომ ეს იყო ჩვენი ნაწილი, როგორ ხდება დაუვერის წარმოება. და შემდეგი ნაწილი იქნება რატომ წარმოება დაუვერ და რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. და ეს გადასვლა აი ამ ერთი ნაწილის მეორეში მოხდა სწორედ აი ამ მომენტში, როდესაც ჩვენ გვინოდა ამ გამრავალის გამოყენება. როგორც რაჩვენებ, აქ ძალიან დიდი რაოდენობა იყო საჭირო. ეს რაოდენობა არის არაფერში საკმარისი. და ერთვენიერ დღეს ჩემმა ტექნიკუმმა თანაშრომლებმა რომ გერმანიაში არის ფირმა, რომელიც აწარმოებს ჭიებს და დაუვერებს. ხა ეგ რომ რატო? აღმოჩნდა რომ ეს არის ბიოლოგიური თამბაქოების შაინერნემა, რომელიც ესე იგი აი მიცას კონვოექს ანალიზებს. მე ვქვირო შეუყვეთოთ მე კიდე. დაურეკეთ ფირმას და ფირმა რამდენი გამომგიგზავნოთ 51 კილოგრამი თუ 2 ტონა. შენი 50 კილოგრამი გამომგიგზავნოთ. ერთი პრობლემა. მართლა მოვიდა ეს 50 კილოგრამი. მე რაღაც გამეკვირდა რაღაცა ჩემთან იმაში დევს და გავხსედი და როგორც ქვიშა რაღაც მართლა რაღაც ფუნდამენტალმა დამეარა ძველი რაღაც ქვიშა რომელიც ამოიღეს ჩადებ წყალში და იწყება მაგის ამიტომ აი მომენტში ვიფიქრე ნამდვილად რომ ამ დაავადს მაქს ძალიან ინტენსიური მნიშვნელობა აქვს მილიონი წლები მილიარდები უნდა ერთი მილიარდი იმ მომენტს ამ ორგანიზმებმა გამოიღეს სწორედ აი იმიტომ რომ შეძლეს აი რაღაც ამ ექსტრემალური კონდიციების გამო სტილისიცვე, დილისიცივე, აერობა და ასე შემდეგ. და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ შტაინერმა შეუძლია რატომ არ უნდა შეიქოს ეს სიერა და რატომ სიერა განსხვავდება მიმართ კიდევ ერთხელ. ნუ ხომ ეს როგორც გენეტიკური მოდელი არის, ამიტომ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვიცით ყველა მისი გენი, ყველა მისი ცილა, რამდენიმე წელიწადში ალბათ პოცუნო ყველა მისი მოლეკულა და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ თუ გავიგებთ ამ პროცესის ელეგანტობაში შეგვიძლია ყველაფერზე გადავიდეთ საერთოდ გავიგოთ როგორ ხდება უწყლო ან ჰაერო და სხვა კონდიციების გარეშე სიცოცხლე. ამიტომ შემდეგი ნაწილი ჩვენთვის არის ეს არის სიცოცხლე წყლის გარეშე და ამასთან დაკავშირებული მეტაბოლიზმის შეჩენა, რომელიც ჩემთვის ამ მოცემულ მომენტში არის მთავარი კითხვა, რომელიც მინდა გავაცნო. რას ნიშნავს? როდესაც დაუერ წყლის გარსი არ არის არსებობს, ეს ნიშნავს, რომ მასში არ არის მეტაბოლიზმი. და მოდით გადავამართლებთ ამ შრედინგერის გამოთვლას, მაგრამ ეს ისე რომ ვთქვა, ეს ჩვენთვის სიცოცხლე არის ასოცირებული მეტაბოლიზმი. ანუ ენერგიისა და ნივთიერების გაცვლასთან სხვა და როდესაც ეს არ არსებობს,
Frangoni ano, sitzotre ari. Arasas. Ara sinagulesh. Sinagulesh. Etan qualda mitzitzes ane. Arga. Ჩვენ გვაქვს უამრავ მაგალითად, როდესაც მეტაბოლიზმში ჩერდება ფაქტორად მოლა. Და მე რე ის იმ იწება. Da ja, sorry, da ja, ich schätze auch noch, kommt da, von unebas, als Mechanismus, die gar nicht mehr so mit der Kurz. Konkret, welche, da ist das ist noch. Da habe ich noch Maschinen mit der Apologie Zieva, da habe ich noch, ich hätte mal, weil er den mal Biochemikos macht. Das ist auch nicht, David Gerlinos, manchmal sind die Zit, gar nicht. Zitokromen, wie sie haben, manchmal. Ერთ-ერთი ცოროფილი მაგის აღმოჩენილი და შეგუარეს ჭკვიანი და ძალიან სენდერში გასა. რამდენად გელინგმა ორი სიკვილი რამდენ ორი წლით ადრე წაიკითხა ძალიან საინტერესო ლექცია ამ გელინგის საზოგადოებაში, რომელშიდან შემოიტანა ცნება ამ მეტაბოლიზმი, ანუ სიცოცხლე მეტაბოლიზმი გააჩნია და ასევე ჰიპომეტაბოლიზმი, ანუ ძალიან დაბნელაცებული მეტაბოლიზმი. ანუ ასაგურველი არსებობს ძალიან დიდი უშველებელი მაგალითები, რომლებიც ჩემპიონები არიან მაგალითებში. თქვათ არის თესლი, რომელიც დაღვივდა 1500 წელს მერე. არის ტარდიგრადები, რომლებიც შეგვიძლია ჩადოთ აზოტში, გავუკეთოთ მას ელექტრონული მიკროსკოპი, ამოიღოთ უკან და ის გააცოცხლოთ და მომედებას იწყებს. ეს ასე ვთქვათ, ცნობილი მაგალითები უფრო მაგალითი, რომელიც ზუსტად 4.5 მეათე წლის განმავლობაში ხდებია დამახასიათებელია, არის გამენული და ერთშვენიერ დღეს თითქოს არაფერ არ მოხდა, გადახდება და იწყებს სიცოცხლის ისე ეს რაღაცნაირად ფაქტიურად რეზონირება. მაგრამ სინამდვილეში ეს არის ჩემპიონები არიან, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ გვაქვს ყველა ხე, ყველა ბალახი, უშველებელი რაოდენობა მწერების, რომლებიც უცბად მოდიან გაზაფხულზე, ეს სადაც არის ისეთი არის უშველებელი სამყარო, არ გაგვიცნობიერება და ეს კლასიფიკაცია ამ ყველაფრის და ალბათ არ არის ამის. ეხლა ძალიან დიდი მართლა კითხვა, როგორ შეიძლება ამ მეტაბოლიზმის გაჩენა. მე მახსოვს ამ ბანგიზე რომ კითხავდა და ასე ამბობს, ეს არის მეტაბოლური რეაქციის ისე ბიოქიმიაში საფსალობი, ეს შეუძლებელი არის დამახსოვრება ან მოყოლა რაღაც ეს რეგი თითოეული ხაზი არის რაღაც რეაქცია, ერთი კი არა მიმართა გამენი და მოკლედ ეს არის გადაჯაჭვული წარმოუდგენელი. იგივეა ტოკიოს მეტრო, რომელიც პრინციპს თუ არ ახალ იაპონელი ვერ გაიგებს, საერთოდ ვერ ახალს. აი როგორ შეიძლება ამის გაჩენა? ან საერთოდ ტოკიოს მეტროსაც როგორ გააჭერთ? ერთ ხას დავაღმასჭული რაღა გააჭერთ, დანარჩენი აღარ გაჭერდება. ან საერთოდ არის ცენტრალური გამჩერებელი, ან და რაღაც არის ლოკალური გამჩერებელი, რომლებიც იმ საგუნზე თუ ასე შემდეგ. ეს არის ძალიან ფუნდამენტალური პრობლემა. გვაძლევს ასოს შემდეგი პროცესი, საერთოდ როგორ ხდება ამის მეტაბოლიზმი. როგორ ხდება სხვადასხვა ნაწილების მეტაბოლიზმის შეკავშირება, როგორ ხდება ტრანსკრიფციის გაჩერება, ტრანსლაციის გაჩერება, როგორ ხდება ლიპიდების ახალი სინთეზა. ეს მიმეორებ ახლა, რომ აი სწორედ ამ გაჩერება, მე რე დაწერო, უნდა გავაგებინოს როგორ ხდება საერთოდ მეტაბოლიზმი რეგულაცია, რომელიც არის ალბათ თავარი ჩვენ განაგავდა. ასაგურველი ეს კითხვა ცოტა ესეთი ზერელი კითხვა, ამიტომ ჩვენ დავიწყებთ დავაწყებთ შესავლა, ამიტომ ასაგურველი მასზე დავიწყებთ გაგრძელება და გაჩვენებთ ჩვენს პარადიგმას, რომელიც გამოიხატა ჩემში, რომ გამრავლებადი ღამა გადადის ამ თაობაში, ანუ ძლიერი მეტაბოლიზმი და მეტაბოლიზმი. Და შემდეგ სხვადასხვა მონაცემის ქვეშ თავი შეგვიძლია გავაშვათ მაგალითად. Და ეს არის მეტაბოლიზმი. მაგრამ ეს იყო ასე ვთქვათ
paradigma da gibt. Mal schäle, war ich da gekommen. Aber ich habe mich, dann ja, wenn ich hier noch fertig, dann wird auch natürlich die Türkei, Doktor, wo ich das Laboratorium gekommen habe. Das habe ich auch schon mit dem Arab gegangen. Ich muss das kennen, ich weiß. Aber das hat mir noch ein paar Weile. Und die Gawach schon, Gawach schon. Die weiß, was eigentlich das war. Das hat mir noch ein paar Weile. Einmal gleich, das haben wir wieder nicht mehr. Drei wieder, das haben wir wieder nicht mehr. Man, mit Schreiben des Augen ist Chemie, ist Technik. Schick und dann kann er den an Mexikan oder wie man sieht das. Carpe Oli, Kartobiki. Kenianova. Kartobiki Kenianova. Da am Fahrrad. Da, ein Chaudot ist da, wo er ja ja. Kartobiki Kenianova, schon nach Kadarschau. Bravo, also was hat man gemacht? Und so, das ist jetzt alles, wir haben die Wander, haben für den Berater, die Stunde war, die Germanische, die Marathonelle, die sind ja Anzeige, die haben sie gemacht, und das ist Tower, Tower. Da haben wir schon, Dari natürlich, Dari, da wo ich, Karcheva, so ist halt. Wo das ist, da, da ist ganz alles, was da, das ist da aus meiner Prozess. Genau, Dauer, Sommerlizin, also Munkakuli, ist nicht nur so ein Zustand. Und dieser Zeit ist Passore und Dauer, nicht nur, das ist die Gesandte da. Aber ich sage schon, der Bitte braucht das, wir haben den Munkakuli, wir haben den. Und da habe ich schon eine ganze Zeit, am den hier noch was, am den hier, und da ist er am den Zustand. Ja, das ist interessant, ich habe auch die jeweilige Stäbchen. Und dieser Zeit ist Dauer, da, Zlina, Gadeina, Akara Spaubaschitzki ist in Jugoslawien ausgeführt. Also wer uns leben, wer auch wieder, der nehmen uns da. Agram, Akara muss nur noch Tuh, auch wieder von Taubus. Da, wo trägt ich noch was? Ich sage, wo trägt ich abends, ja, aber auch noch das, was ich hier war, auf die Jugoslawien, ich habe auch zusammen, ich habe auch schon wo trägt ich noch was? Da, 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 შემდეგ ამათი გადატანება ფაქტობრივად ყველა ნოტენიანო და ეს არის მართლა ძალიან საოცარი რეზულტატი არის ეს 25% კი დაახლოებით 100% გვიზღებს ნოტენიანო და ეს თითქოს დაწეული 10% აქვს ხოლმე ნოლი ნიშნავს რომ საერთოდ მოლეკულა Sein wollte ich ja noch nicht schießen, aber das ist gut, aber dann müssen wir noch ein bisschen sagen. Das ist nicht nur so. Das ist ja der ganze Schießerei. Das Prozent ja nicht ganz schön, aber ja. Zu schön gaulig, das kann ich nicht mehr wieder sagen. Maschine ist einfach schön gaulig, das ist ja, weil dafür ist man ganz smart, ein Champion. Ich habe mal gar schon eine Künstler, ich sage, das ist Arkos, ich habe so sehr wohl die Theorie und die Sache, wenn man auch ihre Schlauere, um uns alle zu sehen, Pause auf Schula, Rame Fortschritt, was wir dort machen, kurz in Italien, Tabalier, Berlin und das nicht. Und dann ist es halt ganz mal die Passung aus. Araperi, das hat sich ja. Kollegs, Lies, Kollektion, Rame, das heißt ja. Aber dann, da hat er sich so etwas. Wie war es so? Самый то есть мэрия и страна.
კრესტობის დადებას და სიცოცხლე გრძელდება, ანუ ფაქტიურად გარანტია ეს შეუძლია გადაჭიმას. და მოკლედ დეტალებში მასივით ჩვენ დავიწყებთ ამ მექანიზმის განვითარებას. ის რა არის საჭირო აი ამ გადაჭიმას. პირველი და ალბათ განაცავა პირველი ჩვენ ბაჭკებთან გადავწყვიტეთ ერთ-ერთი ყველაზე ადრეული პრობლემა აი ამ გარჩი, რომელიც არის რა არის საჭირო მემბრანის დაცვა. და აღმოჩნდა, რომ ამისთვის აბსოლუტურად საჭიროა ზევი, რომელიც მაგ საჭირო გადაჭიმას. და
აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი, რამდენიმე ფასი, აბსოლუტურად იდენტურია ის, რაც უკვე ნაპოვნია სცენარში. აი ძალიან საინტერესო იყო, რომ ესე იგი, სელეგანსის მთელი ეს გენეტიკური აპარატი, თითქოს არ აქვს სცენარის აპარატს, მაგრამ აი ეს გენები, რომელიც საჭირო გადარჩენილია, სიდეპი, მაგალითად, ჩიჩოპოლი ის ფონს. შემდეგ, ეს არის ინტერნალი ფაქტი პროტეინს. ეს არის ჩანანებში, როდესაც იწყება ზამთარი, ან ვალუ წარმოიქმნება უამრავი რაოდენობა აი ამ ცილების, რომლებიც შეურები გარემოში არიან, არ აქვს სტრუქტურა. და როდესაც წყალი მინეს, ესენი ებრუნებიან სხვა ცილას და ის ცილა გადარჩება, თუმცა ეს ცილა, ასე ვთქვათ, თვითონაც წყალში სხვანაირად ხდება. შემდეგ რადიკალების დეტოქსიფიკაცია. აქ ჯორნფონის პრობლემის კონტროლი და ის ინტერესო პროცესია, რომელიც არ არის დაკავშირებული მარკონ ცენტრებთან, არამედ გამოსახავს დაკავშირებული პარკინსონის დაავადებასთან, ალცჰაიმერის დაავადებასთან, აფეთქებში. შემდეგ ასკურა ტექნოლოგიის ბიოსინთეზი. აი, მაგალითად არის ნამდვილად აღმოჩენა, რომელიც არავის გადასული წარმოადგენს, არის თითონის შავი სინთეზი, არის აბსოლუტურად. ჩვენ ხუთი გენიდან, რომელიც საჭიროა აი არაფერი შავი სინთეზის. ოთხი არის 100% საჭირო, ერთი ორი ცალი, ამიტომ საკმაოდ ეს რას ნიშნავს? ფაქტობრივად გააფრთხილდება პროცესი. თითქმის მაგაზია გავხსნათ ის პოლიამინების ბიოსინთეზი. ეს ცინი გადავერი. არავის არასოდეს არ უნდა ხდება ამ რაღაცა მნიშვნელოვანი პროცესი. ესენი აბსოლუტურად და რაც მთავარია, აღმოაჩინეთ, რომ არის ორი ნეირონი, რომელიც აი ყველაფერს განაგებს. რომელშიდაც ორი ჩენური ორი არხის ცილა, რომელიც ასე ვთქვათ, სენსის ფუნქციას უწევს. მონარობა არის რაღაც გარკვეული მაშინ, ასე ვთქვათ, ის გადასცემს რა სიგნალს. თუ არ არის, მაშინ მთელი ეს სისტემა იწყება და ეს ნიშნავს, რომ ტრანსკრიფცია იწყება აი ამ ცილების, რომელიც არის საჭირო, ტრანსკრიფცია და ასე შემდეგ. მაგრამ ეს უნდა მოხდეს ძალიან ჩქარა, იმიტომ რომ როგორც ვთქვი, რამდენიმე საათში და რამდენიმე დღეში ფაქტობრივად ეს წყალი მიდის და ამიტომ ეს უნდა მოხერხდეს ყველაფრის დაფიქსირება და ამის მისაშუალებლად. და მოდით აი ამით დავთვალოთ, რა არის მთავარი კითხვები, რომლებიც ჩვენ ახლა გვაქვს და ეს ასაკურველია ჯერ შორია ასურ დასამისლებმა. რა არის ეს ენერგეტიკა და ამის ამისათვის ძალიან საინტერესო ისრები მოგსაუბრებს. ჩვენ შევძელით ჭიების გაზრდა კალორიებში. თუ შორის პირველად ვიღავ ლაპარაკის მერე მამიტომ რომ მეტრა მითხრა რომ მეორე თემი ცხოვრება იმაზე გავატანე, გავატარებ რა ერთი ცილა როგორ მოქმედებს. უკრაინის ჟავას თანდა იმისთვის კი ვერ გავიგე და შენ გინდა ჭიები გაზრდაო და რაღაც წარმოუდგენელი ძნელი პროცესი ამოხსნაო და ამიტომ მე შენთან ვიქეთო არ მინდაო. ეს ის ყოველ შემთხვევაში ეს არის შესაძლებელი, რომ მართლა ჭიის ენერგეტიკა გავსაზრდოთ. შემდეგ არის ეს გარკვეული მეტაბოლური ცვლილებები. როგორ ხდება აი ამ სხვადასხვა შტოების დაკავშირება, როგორ ხდება ამის რეგულაციის დასრულება და როგორ ხდება შეშლა და ასაკურველია შეგვიძლია ამ ყველაფრის გაკეთება არამარტო ჭიაში, არამედ მაღალ ორგანიზმში. შეგვიძლია გავაჩეროთ სიცოცხლეს, ასე გავიწყოთ. მათ შორის ეს ნამდვილად ფანტაზია არ არის. წერეთ გრანტა აქვს ურთიერთობა ნასასთან, რომელსაც ძალიან დიდი ინტერესი აქვს. აი სწორედ აი ამ ემბრიონების დაყინვის ან გაშრობის ცილების და ცილების გაშრობის. მაგალითად, იცით ალბათ, რომ არის პროექტი მარსზე ტრანსპორტის, რომელსაც ალბათ ესენი იქნება წარმოებული და ნახოთ ეს რეგიონი, რომ იმანდა იქ რომ საცავერ მე არა შეხაც მაგალითად
Ari, mon ta kawata, mi to ta sarti. Ist Punkt, wenn man sagt, Cholesterin, zu so einem Problem,
შესაძლებელი არის სპიგო მიელინ საქს იმათებში იმიტომ რომ ძალიან მეორეა სპიგო მიელინი და ახალი ლიქტირება რომელსაც უნდა აროკი მარადო ლიპიდი და მარადიო ლიპიდი მარადიო ტაუერი და ერთი კიდე ახალი კიდე ერთი ახალი ლიპიდი რომელიც ყოველ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, ეს ფუნქცია რომ საქართველოს ტერიტორიაში, ანუ მისი რა ქვია, მემბრანის აგებულება ის სწორად ასახულია, მაგრამ არა ქონის. და ერთის დამატება მინდა რომ აი რამდენჯერ ვახსენე ახალი ტიპი ახალი. ჩვენ პრინციპში ვიცნობთ ახლა ყოველ წარმოგენა შეგვნათ როგორია ეს ფერი ეს ტიპების კარგი სწორებში. აი უკან ახლა ხუთ წელს სამი ახალი კლასი ლიპიდების ჩვენ აღმოჩენილი ჩვენ ეს ნიშნავს რომ ჩვენ დასაწყისში ვარ გაგების რა ხდება როგორც მემბრანებში ასე სხვა სიგნალები მაინც ხო უნივერსალურია და Thank you.